Dacă vreunii cei peste Vicirom, când zălian ganiște timam, băs că dau artral vicirom, bătoni tazomania va garda iți sala. Magram magisal mă pita, am colab prisponze imediat și avin arciune psim și testam, ce ni s-au bari mai ți-a interesat gamova. Magisal mă bine am, mi le marlu bagada gihadu studia și moțo eustuis. Atunci când trebuie unde le trebuie cutai să tu se arăt kivili, bătoni tazomania va. Gahta Trogorsk, argi cutai sele, argi adamieni, argi șemukmedi, mestan makaușire, da megubruba, mezobluba, da baușoba. Dalien miuarda, da, dalien dit patriuce, mi șemukmede bas, da, mi da muk ide bulebas, romelic, kalakismi matgačta, kulturismi matgačta, da șemukmede biti adamieni, bismi matgačta, viziare pam, cuhare bas, viziare pmisi. Ojachism tocare bas, dar atunci când au sănătate vreun petrol iat cu tăiș, da să cătoros. Mădi, dau tău teste macem, da visa obiota bas, cu așa că trebuie să te mămzi. Terți mă mai condaram unde îmi îți uti da, facturat verga vexanet, balas radici, avut ce am studiat și stăm. Gheit, cu întâi albat, didi xani al copilor. Ande mi-a suer tava bralept. Imit ora i cam de tăr copil, chiar tăi se mărsus. Ara, i cam de m-am gândit cu uicavit, când aș fi să zic la barosh, eu cred roti, tom cel să cum ați dîxani măxtarot, cu nintersia an m-am zis amos. Să dăt cam, ai este cred, nădă. Zalian cărgi, când scobă rogori, acolo la prismi uchi da vata. Rad cam de cărgi, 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 rad cam unda, tău scuznoc cărgat, șe martebit, rad cam unda, zădvar îmi kit cu bisa pas cu tromanist cu nădăcni. Ai te lida patiosan. Magat, albat megobra bistuist, dacă ar ceva mumco pe bisragat naționalistuist, cu ani sua mistra pe bebit, cu ani profesia, da, sua survile bi, upromit at natalia, magamare, nademene bi, bistuist, albat, asi procedit, asi cerdabit politica, standa, sacrebulostan. Ho? Aris albat ragat, simartlis marțuali, am să zrebași. Ce zleba? Tumca me, albat, rogur sađaropir, rogur sađamies, om să-ți miceus. Să jero interese bistatua, să jero interese bise, interese bismi mart, ce mi dăm uki de bule bistu, să acveno bise. Gaucele ba, am șept cu așa, că ce nu tuis, albat mukala ke mai țian, nu-i smic nou, sunt istinat ca au șiri macro, profesitoare echimi, da, ce mi schoră bis di din ața eliet, mă ba, da, da, etmo, în profesia, sunt măsat cu ea echimo ba, da, și se ba miset me. Am profesit, dar aș trebui mi-a cunoscut skiderom, tundas politicul meu a fost obașii, es profesia zalian mehmare, ba, mi-a spus rom, garco, uli damu, kide bule, mehneba, ikneba tu, sakmisad me, dacă au șire, sakmisad dacă au șire bule, dar ați mâule nebi, am procesit zalian mehmare, ba, mi-a spus rom. Mira era etchel mitcoam se eset sa vatana ro, ekimo baris is profesia romelis ahlozdgas adamienetan, ahlozdgas im gamocoebtan romelis atsuxebs jamtobis mkhriv adamienebs da politica tsustat eg ari ro emsakhuro adamienebis gamocoebas da soret akidan gamomdinare es ari mishnovani bma da kavshiri im profesiastan romelis me gamachnia es ari samitsno განათლება, ექიმობა და პოლიტიკა, რომელიც რომელსაც მე დღეს ვემსახურები ადგილობრივი თვითმართველობის ინტერესებიდან გამომდინარე. კეთილი და პატიოსანი, მაგრამ ცოტა უფრო იქეთ გადავინაცლოთ და ბავშვობიდან დავიწყოთ. Მე ინტერესებს აბა პატარა ირაკლი როგორი იყო? პატარა ირაკლი? Ანცი იყავით თუ ანცი იყავით? Anzi, anzi, rauci. Bavșii obsuhte, barat. Celki, bavșii, rogus, hola, bavșii, celki, da, tu sam, bavșii obsuhte, ukavșii, da, zalienis, beuri moulena, romelic, realurat, tundac, imperiul ca hasiate, da, horu, sa e tot globalurat, zalien, mișuan, drevadeli, periodi, da, procese, absolut, urat, radical, urat, gans, hola, bulia, bavșii obidan, romelic, tundac, ciuen, conda, horu. Tumca bavșobași იყო ის მრავალფეროვნება, რა შესაძლებლობაც მაშინ იყო და რა თქმა უნდა ეს იყო სკოლა, განვითარება, სწავლა,
ამავდროულად იყო გარკვეული გართობაც და ამავდროულად იყო ის ცხოვრების ნაწილი, რომელიც ჩემთვის ალბათ კიდევ გარკვეულწილად ძალიან დიდი მნიშვნელობისა, ეს არის ხელოვნება, რომელსაც მე უკავშირდები. აი რა მაგალითად გარკვეულწილად უკავშირდებოდით ხელოვნება? ეს იყო ფოლკლორი, ქართული სიმღერის სიყვარული და ჩემი მოღვაწეობა, თუ ჩხალებში დავარქვათ მოღვაწეობა, მანსამში, სადაც მე ღეროდი, ეს იყო პაშინდელი ფოლკლორის სასახლე, შემდეგ სახელმწიფო ანსამბლი და ასე შემდეგ. და რატომ აქციათ ზოგი ახლა სიმღერას? არა, რა თქმა უნდა, ეს არის ერთ-ერთი ჰობი ჩემთვის, რომელსაც დღესაც ძალიან დიდ პატივს ცემდა, ამიტომ ჩემთვის აი ნაწილსაც ცხოვრებაში ძალიან დიდი ადგილი აქვს. კი, მაგრამ თუ არ ქცევდით ხობად, დღეს შესაძლოა კლავ ქმედით იყოფილიყავით ხომ ამ კუთხით და მაგალითად არ გიღიღინათ მეგობრების ვიწრო წრეში. არ ვიცი ახლა რამდენად მღერით დაალამაზებთ ხოლმე შეკრებებს, მაგრამ ეს ზოგადად ხობად რატომ გადააქცია? აქ საუბარია იმაზე, რომ რა თქმა უნდა პროფესიული განვითარება ამ კუთხით ჩემთვის აბსოლუტურად სხვა მიმართულება იყო. მე ძალიან კაფიოდ ქონდა გადაწყვეტილი ის, რომ ყოფილიყავი ექიმი, მე ის არჩევანი ძალიან დიდი ხნის წინ ქონდა გაკეთებული, თუნდაც მაშინ როდესაც სკოლის ასაკში ვიყავი, იმიტომ რომ ეს ყველაფერი უკავშირდება ოჯახს და იმ წრეს, რომელიც ჩემი ოჯახის ირგვლივ ყოველთვის არსებობდა და ექიმობა, პაციენტი, პაციენტზე ზრუნვა, ადამიანის ჯანმრთელობა ჩემთვის იყო და არის კიდევაც დღესაც ოჯახური გარემოს ნაწილი და შესაბამისად ყოფილიყავი ექიმი, ეს ქონდა აბსოლუტურად. აი რომ ამდენი წლის ეხლა რომ გაიაზრდეთ, რომ აუცილებლად ექიმი. Ну, რაღაც ალბათ 12-13 წლის რო ვიყავი, უკვე მქონდა გადაწყვეტილი, ну, ბავშვობაში მანამდე ხა რაღაცა გარკვეული შეიძლება და მოკიდებულებები მქონდა, თუმცა მაინც ალბათ 13-14 წლის ასაკში უკვე ჩამოყალიბებული მქონდა ჩემი პროფესიისადმი და მოკიდებულება. კარგი, იყო გვერდი სხვა პროფესიები, რომელიც ხათაშორის, აი შეკინებაში მოძიება მაგალითად? არა, ხათაშორის, იმიტომ რომ ეს მედიცინა და არაფერი. არა, ხათაშორის, თუმცა მე შემდეგ სტუდენტობის პერიოდში მაშინაც ჰქონდა არჩევანი პოლიტიკასა და მედიცინას შორის და მაშინ მე პროფესიულ განვითარებაზე გავაკეთე ორიენტირი და შესაბამისად გავხდი ექიმი. თუმცა სტუდენტობის პერიოდში მე მონაწილეობდი იმ პროცესებში, რომელსაც ჰქვია ახალგაზრდული პოლიტიკა, პროცესები, რომელიც უკავშირდებოდა უნივერსიტეტებში თვითმმართველობების განვითარებას. ესე შემოიპარა ნელ-ნელა პოლიტიკა ცხოვრებაში. Так, რა მიქონია ეს? ინტერესი პოლიტიკის მიმართ ყოველთვის მქონდა, რა თქმა უნდა. Да, маши, როდესაც ეს გადაწყვეტილება მივიღე, რომ ყოფილიყავი აქტიური პოლიტიკის პოლიტიკოსი, აქტიური პოლიტიკა მეკეთებია, ეს იყო რა თქმა უნდა 2017 წელს, როდესაც მე პირველად მივიღე არჩევნებში მონაწილეობა. კარგი, ოჯახის დამოკიდებულებით და ის გარემო, რაც ამ შემთხვევაში ოჯახში იყო სამედიცინო კუთხით, იქონიაო გავლენა, რომ ეს პროფესია ავირჩიო. მშობლებისგან თუ ქონდა მხარდაჭერა? როგორც ვიცი, ის პროფესია, რომელსაც მშობლები ემსახურებია, შვილი არ სურს ხოლმე იქ წავიდნენ, ხო? მაგალითად, მსახიობს არ სურს მისი შვილი გამოვიდეს მსახიობი. ექიმს არ სურს ექიმი. თქვენთან რა ხდება? მიუხედავად ყველა ისა, რა თქმა უნდა, მე როდესაც საუბრობ ოჯახის გავლენაზე, რა თქმა უნდა, მხარდაჭერა ჩემს პროფესიულ არჩევანს ჰქონდა, თუმცა ზეგავლენა, რომ რაღაცა სხვა სფეროში ან სხვა რაიმე ფორმით ჩარეულიყო ან ჩართულიყო ჩემი მშობლები, ჩემს არჩევანში, რა თქმა უნდა, არ ყოფილა. აქ ერთმნიშვნელოვნად იყო მხარდაჭერა იმ არჩევანის მიმართ, რომელიც მე გამოჩნდა. გასაგებია. ბავშვობაშიო ვერთობოდიდო თამაშობდი ისეო, როგორც ის მოცემულობაო მაძლევდაო საშუალებას ხო? ჩვენ სხვანაირად ვერთობოდით, ხო? თქვენი შვილები ალბათ სხვაგვარად ერთობიან. მითხარით, აბა, გართობის რომელი საშუალება არის ყველაზე კარგი ახლა? გამოგვიცდია რაღაცები, ხო? ხო, ნუ, ეხლა მაშინ აქტიური უფრო იყო სივრცეები, სადაც სპორტული მოედნები, რაღაცა სპორტული აქტივობები, ბავშვები, გარკვეულ სხვა დატვირთვები იყო. დღესაც არსებობს ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, აქტიურია, თუმცა ბავშვების მეტი ინტერესი გადაერთვა იმ სოციალურ სივრცეზე, ინტერნეტ სივრცეზე. რა თქმა უნდა, ეს არის აი იმ პროცესის, გლობალიზაციის პროცესის, აი იმ ხელოვნური
intelectis formirebis da im mishovani sferos ganvitarebis natseli da dres cifruli tehnologiebi ukve isia ganvitarebuli ro ak sheguzleo visaobrot ukve zalien bevr miqtsevebze romelis am sferos gaachnia kho da amiton dres ragatsa damokidebulebebi protsesebi sheitsvala da interesebi sheitsvala bavshebis da akhlgazda taobis tumtsa ეს რა თქმა უნდა არის განვითარების და ჩვენი განვითარების ცივილიზაციის განვითარების ნაწილი და ამას შეუქმნელი პროცესი ქვია და რა თქმა უნდა ეს არ არის რაღაცის პროცესი რომელიც რაღაცა გვაფიქრებს ან ნეგატიურ პროცესში აქმას მოითხოვს ანუ თქვენ როგორც მშობელი ამ შემთხვევაში საკუთარ შვილს თუ კი დიდი ხნის განმავლობაში მოკალათდება კომპიუტერის არ აქვს მნიშვნელობა რომელიმე გაჯეთის წინ არ უშლით ხოლმე. Არა, ну, რა თქმა უნდა, აქ პროცესი ყოველთვის ბავშვებიდან და ესეთი პროცესები ძალიან კარგად არის ოჯახში განაწილებული როლების მიხედვით, თუნდაც რომელიც მე ჩემს მეუღლესთან გამოჩნია, შესაბამისად აღზრდის ნაწილში სწორი მიმართულება იმ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ მე არ გულისხმობ იმას, რომ დროის მეტი რაღაცა მონაკვეთი დღის და დღის განმავლობაში ბავშვს უნდა კონდეს მხოლოდ ამ ტექნოლოგიებთან წყომა. Არა, მე ამას არ ვსაუბრობ პირიქით. Უფრო სებს ტყუპებს უფრო კარგად აქვთ ეს ყველაფერი გააზრებული. Ну, პატარა ჯერ კიდევ რაღაცა აბსოლუტურად რაციონალურად იყენებს, თუნდაც ძიძის მშობლების დახმარებით იმ დროს, რომელიც მას გააჩნია და გართობასთან ერთად აქტიურად მეცადინეობს, ჩართულია ამ სასწავლო პროცესში და ამავდროულად იმ პროცესში, რომელიც დაკავშირებულია თუნდაც ინტერნეტთან და ასე შემდეგ. კაცრი მამა ხართ ეს? არა, არა, რა თქმა უნდა, არა, იმიტომ რომ ალბათ სიმკაცრე და ეს გარკვეული დიქტანტი იქნება თუ იმპერატივიზმი ჩემში ზოგადად როგორც ბუნებაში არსის და ამიტომ არ ვცდილობ ხოლმე რაღაცა მიუთითო იმ ფორმით, რომელიც იქნება იმპერატიული, ან იქნება რაღაცა მკაცრი პირიქით. ყოველთვის ვარჩევთ, როგორც ოჯახში, ისე გარეთ ურთიერთობებში, ყოველთვის ვარჩევ დიალოგის ფორმას, დისკუსიის ფორმას და ამ ფორმით რაღაცა პოზიტიურ გადაწყვეტილებებამდე მისვლას. ანუ აღწევთ დამკვიდრებულ ტერმინს, რომელსაც კოჰაბიტაცია ეწოდება, ხო, ოჯახში? Ну, კოჰაბიტაცია, არ ვიცი, ამ პროცესს რამდენად შეესაბამება, თუმცა, რა თქმა უნდა, და დროს როგორ ანაწილებთ ხოლმე? Medicina, საკმაოდ რთულია დროის გადანაწილება, იმიტომ რომ ის დატვირთული პროცესი, რომელიც დაანახლავს პოლიტიკურ პროცესს, საკრებულოში მუშაობას, მოქალაქეებთან ურთიერთობას, ამავდროულად იმ საქმეს, რომელსაც აბსოლუტურად სხვა დროს ვემსახურები, ეს არის აბსოლუტურად იზოლირებულად საქმიანობიდან, რომელსაც საკრებულოში საქმიანობა ქვია სამეცნიერო სფერო, რაციონალურად ჭირდება ამ პროცესს დროის გადანაწილება და ვფიქრობ, რომ ეხლა რაღაცა ფორმით ამას ვახერხებ, მათ შორის იმას, რომ ოჯახს არ მოვწყვე, ოჯახში მქონდეს ბავშვებთან ურთიერთობა და ასე შემდეგ. რომელს უფრო მეტი ადრენალინი აქვს ამ შემთხვევაში, პოლიტიკას თუ მედიცინას? რა თქმა უნდა, მე კარგად მაქნანა გააზრებული ის პასუხისმგებლობა, რომელიც მაკავშირებს იმ საქმესთან, რასაც დღეს მე ვემსახურები და ეს პასუხისმგებლობა არის პირველ რიგში მოქალაქეები, რომელმაც მე ორჯერ მომანიჭა მანდატი, ყოფილიყავი მათი წარმომადგენელი ადგილობრივ თვითმართველობაში და პირველ რიგში კიდევ ერთხელ გავიმეორებ იმას, რომ და ეს არაერთხელ მითქვამს, ეს არის შესაძლებლობა უბრალოდ ამ ადამიანებს, უბრალოდ არ ამ ადამიანებს გვერდში დაუდგე და არა სხვა მოცემულობა. ის მანდატი, რომელიც მე მოქალაქეების მხრიდან მაქვს მონდობილი, არის შესაძლებლობა მოქალაქეებს აღმოუჩინო მხარდაჭერა იმ გამოწვევების მიმართ, რომელიც მათ გააჩნიათ და ეს არ გულისხმობს მხოლოდ თქვა სოციალურ თუ ჯანდაცვით საკითხს, ეს გულისხმობს ძალიან ბევრ სფეროს, მათ შორის იმ კომპეტენციებს, რომელიც ადგილობრივ თვითმართველობას გააჩნია და არა მხოლოდ. ამიტომ ჩემთვის მთავარია დღეს, რომ მოქალაქეებს ჰქონდეს უკუკავშირი და მე ვფიქრობ, რომ ყოველთვის მოქალაქეებთან კომუნიკაციის დროს ჩემი
პირველი რამ, რასაც ვაკეთებ, არ მივდივარ ჩემი დღესდღეობით და ჩემი პოზიციებით. Მე მივდივარ მათთან და ვეკითხები ყოველთვის თუ რა ჭირდებათ მათ. Და რა ჭირდებათ ხოლმე? ყოველთვის რაზე საუბრობენ თქვენთან? არაპოლიტიკურიანი თქვით ხარ, ხო? Არაპოლიტიკური. Ну, რა თქმა უნდა, ნანა, ყველაზე დღეს ქვეყანაში, რა თქმა უნდა, და ამას ვერავინ ვერ გავექცევით, არის სოციალური ფონი და socialul მდგომარეობა მოქალაქეების საკმაოდ მძიმეა. Ამიტომ ჩვენი ყოველდღიური საქმიანობა უნდა მიმართოთ სწორედ ამისკენ. Ერთის მხრივ socialური მხარდაჭერა აღმოუჩინოთ ადამიანებს, რომელთაც ამის საჭიროება აქვს და მეორეს მხრივ ჩვენ ვიზრუნოთ და გავატაროთ ისეთი ტიპის პოლიტიკა, რომელიც ხელშეუწყობს დასაქმებას, ბიზნესის განვითარებას და ასე შემდეგ. Გასაგებია. Ანუ პოლიტიკას უფრო დიდი ადრენალინი აქვს ვიდრე მედიცინას. Ამ შემთხვევაში. Ა, ну, თუ შევადარებთ ერთმანეთს, რა თქმა უნდა, მედიცინა უფრო სხვა სფეროა, სამეცნიერო სფეროა, რომელსაც რიგ შემთხვევებში აქვს კონკრეტული გადაწყვეტილებები. პოლიტიკას შეიძლება და ერთ სწორხაზოვანი გადაწყვეტილებები, რაც შეეხება მედიცინას. Politica შეიძლება კონდეს მრავალი ამოცანა, რომელიც იდგეს წინაშე და მრავალი გადაწყვეტილების გზები კონდეს ამ პროცესს. Ამიტომ ამ მხრივ ეს ორი სფერო ერთმანეთისგან განსხვავებულია, თუმცა მათ ძალიან მჭიდრო კავშირი აქვს, რაზეც ვისაუბრ. Ეს არის ადამიანი და მის საჭიროებებზე ზრუნვა და სწრაფი გადაწყვეტილებები, გუნდური მუშაობა, ანალიზი და ანალიზზე დაფუძნებული უკვე გადაწყვეტილებების მიღება, ეს არის ის კავშირი, რომელიც ამ ორ სფეროს ერთმანეთთან აერთიანებს. გადასარევია. ბატონო ირაკლი, და ქუთაისი რა არის თქვენთვის? Და ფიქრობთ თუ არა, რომ თუ კი არ იქნებოდით ქუთაისში და დატოვებით, თვალგან უფრო მეტ წარმატებას მიაღწევდით ან ფინანსურად უფრო მეტად იქნებოდით უზრუნველყოფილი? Ай, როგორ ფიქრობთ, რა გაკავებთ ქუთაისში? Არა, მაშინ, როდესაც მე მივიღე გადაწყვეტილება დაუბრუნებული ყავით ჩემს ქალაქში, ასევე იყო ეს გააზრებული და კარგად ფორმირებული ის აზრი, რომელიც მე მქონდა და შესაბამისად ჩემთვის ეს ქალაქი არის ადამიანებით, ამ ქალაქში მაცხოვრებელი ადამიანებით ეს ქალაქი არის მნიშვნელობა და ეს ქალაქი არის ჩემი ცხოვრების ნაწილი, ისევე როგორც და ამ ქალაქის მიმართ, რომელსაც გააჩნია უდიდესი ისტორია და ამ ისტორიას ქმნიდნენ ადამიანები და დღესაც ქმნიან ადამიანები. ეს ადამიანები მოღვაწეობენ, ქმნიან ხელოვნებას, ქმნიან კულტურას, ქმნიან თუნდაც სამედიცინო პრაქტიკას, ქმნიან სფეროებს, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს როგორც ქვეყნისთვის, ისე ქალაქისთვის, ისე თითოეული ჩვენთაგანისთვის. ამიტომ ეს ქალაქი ყოველთვის თავის, აი ყველა სფეროთი, თავისუფლებასთან, განვითარებასთან, განათლებასთან, რომელიც ძალიან დიდ მნიშვნელობას იძენს ყველა ისტორიის ყველა ეტაპზე, ამ ქალაქისთვის არის ძალიან განსაკუთრებული. ამიტომ მე ძალიან მიყვარს ეს ქალაქი, ისევე როგორც თქვენ, და სწორედ ამ ქალაქის სიყვარულმა და ამ დამოკიდებულებამაც გადამწყვეტია ის, რომ მე დღეს ყოფილიყავი ქალაქის სამსახურში და პოლიტიკაში. Კარგით, მაგრამ ძალიან კარგია, როცა კარგი წარსული გვაქვს და სიამაყით შეიძლება გავახსოვნოთ, ხო? Როგორ მოწინავე პოზიციებზე ვიყავით, როგორი კრეატიულები იყვნენ ერთ დროს აქ ადამიანები და დღესაც ვამაყობთ, მაგრამ აი დღეს მაგალითად რას ქმნის ქალაქი? ან როგორ იქსურთ, რომ იყოთ? Თქვენი ნომერ პირველი ამოცანა რა არის ქუთაისთან მიმართებაში? ნახეთ, ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ დღეს ქალაქს ბევრი შესაძლებლობები აქვს და ეს შესაძლებლობები ადამიანურ რესურსთან ერთად, რომელიც ამ ქალაქში არის, აბსოლუტურად სწორად და კარგად უნდა გამოვიყენოთ. ეს არის განათლების ძალიან დიდი მნიშვნელოვანი კერა, რომელიც არსებობს ქალაქში. ეს არის აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის სახით, ეს არის ქუთაისის უნივერსიტეტის სახით და ახალი აბსოლუტურად თანამედროვე საგანმანათლებლო სივრცის სახით, რომელიც არის ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი. ეს არის განათლების ის ნაწილი, რომელიც ამ ქალაქს დამატებით შესაძლებლობებს უჩანს. მეორეა, რა თქმა უნდა, და მნიშვნელოვანია ახალგაზრდული პოლიტიკა და ჩვენ გვჭირდება
თანამედროვე ტიპის ციფრულ ტექნოლოგიებზე ორიენტირებული ქალაქი და მესამე ქალაქისთვის მნიშვნელოვანი ნაწილი ეს არის ტურისტული სექტორის განვითარება და ტურიზმის განვითარება. Ეს სამი რამ და ადმინისტრაციული პროცესი და ადმინისტრაციული სივრცეების განვითარება, ეს ოთხი კომპონენტი ამ ქალაქს აძლევს შესაძლებლობას, რომ პოზიციონირებდეს და მდგრადად განვითარდეს გარკვეული პერიოდის განმავლობაში და მომავალში აუცილებლად დაიკავოს თავისი ადგილი. ხდება ამ შესაძლებლობების ათვისება მაქსიმალურად, როგორ ვფიქრობთ? პირობითად მე მივიღე განათლება ჩამოთვლითაგან რომელიმე უნივერსიტეტში და მე რაბედი მაქვს, სადაც საქმდები. Დამასაქმევს ქალაქი და მომცავს მე ღირსეულ ანაზღაურებას, რომ არ წავიდე დედაქალაქში, ან ევროპაში, ან ამერიკაში, ან შორეულ აზიაში, არ აქვს მნიშვნელობა. მოდი გულწრფელად ვილაპარაკოთ. Რა თქმა უნდა, არაფერი გულწრფელობის გარდა. აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ ჩვენ იმისათვის, რომ რა თქმა უნდა, სოციალურ თემატიკასთან ერთად ჩვენი ქვეყნისთვის, ისე როგორც ჩვენი ქალაქისთვის არის გამოწვევა დასაქმება და დასაქმება ბიზნესის განვითარების გარეშე და კერძო სექტორის განვითარების გარეშე არ მოხდება. ჩვენ უბრალოდ პოლიტიკა უნდა მივმართოთ იქეთკენ, რომ სფეროები, რომელიც არის პოტენციურად ქალაქისთვის მნიშვნელოვანი, ეს არის ტურიზმი, ციფრული ტექნოლოგიების განვითარება, განათლების ხელშეწყობა, თუნდაც ახალგაზრდული პოლიტიკის ხელშეწყობა, სტარტაპების მხარდაჭერა, აი ამ სფეროებს ადგილობრივი თვითმმართველობიდან, ისე როგორც სახელმწიფო სტრუქტურებიდან და სახელმწიფო პოლიტიკიდან უნდა უპასუხოთ. შესაბამისად, ჩვენ უნდა განვითაროთ ინფრასტრუქტურა იმისათვის, რომ ბიზნეს მიეცეს ახალი შესაძლებლობები. ჩვენ მხარი უნდა დაუჭიროთ ისეთ პროექტებს, რომელიც ახალგაზრდებს წაახალისებს შექმნან პროგრამები, რომელიც მათზე იქნება ორიენტირებული. ჩვენ უნდა შევქმნათ საგანმანათლებლო და კულტურული პროგრამები, რომელიც ხელშეუწყოს კულტურის სფეროს ინტერესს და მათ შორის საერთაშორისო პოზიციონირებას ჩვენი ქალაქის და ამავდროულად ხელი შეუწყოთ კონკრეტულ სექტორებს, რომელიც განვითარებადია. იგივე თქვათ, მე არაერთხელ მითქვამს ის მაგალითი, როდესაც ქალაქში გაჩნდა ახალი შესაძლებლობა, თუნდაც იმ ბიზნეს სექტორის მხრიდან, რომელიც აქამდე არ არსებობდა. ეს არის იგივე თქვათ მეიჯორელი სახით და ეს მოითხოვს განათლებას, იგივე ენის ცოდნას, გერმანულის ცოდნას, თუმცა ქვეყნის მასშტაბით ეს ქალაქი ამ ბიზნესმა შეარჩია, იმიტომ რომ აქ იყო განსაკუთრებული განათლება, თუნდაც გერმანული ენის ცოდნის მხრივ. ამიტომ ეს სფეროები და ეს ბიზნეს ინტერესები ამ ქალაქში უნდა გაჩნდეს და ამას ყველა მერთად საზოგადოება უნდა შეუწყოთ. პოლიტიკამ საზოგადოება უნდა შეუწყოთ 100%-დან რომელ რამდენ პროცენტზე ვართ? აი დაწყებულია ძვრები ამ კუთხით, ბატონო ირაკლი. რაზე? აი მაგალითად ის, რაც ბრძანეთ ტურიზმის განვითარება, ის ციფრული ტექნოლოგიები, ანუ რა ეტაპზე ვართ 100%-დან? მე ვამბობ, თუ ტურიზმის განვითარებას ვიტყვით, კერძო სექტორი და სახელმწიფო სტრუქტურების ჩარევით განვითარებაზე ვსაუბრობ, აქ არის ჩვენ გვაქვს აეროპორტის განვითარების მნიშვნელობა, რომელმაც ხელი შეუწყო ტურიზმის განვითარებას. კერძო სექტორს თუ ავიღებთ, სულ რაღაც 6-7 წლის უკან ჩვენ ქალაქში არ ჰქონდა იმდენი სასტუმრო, რომელიც დღეს არის. თუმცა ამ სფეროს განვითარებამ ხელი შეუწყო ამ პროცესის აქტივიზაციას და დღეს ბიზნეს სექტორი ამ მხრივ განვითარებულია და მეტი ინტერესი იდება. დღეს ვითარდება სხვადასხვა სექტორები, იგივე გიდების, მომსახურეობის, სხვადასხვა სექტორი, თუნდაც სპორტული ინფრასტრუქტურის მოწესრიგების, რომელიც ხელშეუწყობს ტურიზმის გარკვეული მიმართულებების განვითარებას. ეს ყველაფერი ის პროცესია, რომელიც ქმნის დასაქმებას და აისახება თითოეული მოქალაქის ეკონომიკურ მდგომარეობაზე. რა თქმა უნდა, ამ პროცესს ხელი შეუშალა პანდემიამ და იმ გამოწვევამ, რომელიც გლობალურად არსებობს და ჩვენი ქვეყნისთვის და ისეთი ეკონომიკებისთვის, რომელიც განვითარებადია და რომელიც გარკვეულწილად ამ ეტაპზეა, თუმცა ჩვენ მოახერხეთ, რომ აი ამ პროცესებთან ერთად მაქსიმალურად სწრაფად მოხდარიყო აი ამ
საკითხების აქტუალიზაცია და ჩვენი მიზანი უნდა იყოს დაუბრუნდეთ თუნდაც იმ ნიშნულს, რომელიც ჩვენ პანდემიამდე ჰქონდა. ბატონო ინოკლი, გადაცემის სრულობის დროს თქვენ ბრძანეთ აი ესეთი რამ, რომ როცა ხვდები მოქალაქეს, გამოვდივარ დღის წესრიგიდან და პირველივე კითხები, თუ რა საჭიროებები აქვთ მათო, ხო? აი მაგალითად, ახალგაზრდების ჩართულობა არის ხოლმე პერიოდულად რაღაც ტიპის აქტიობები, პროექტები, მაგრამ ახალგაზრდებმა საერთოდ არც არაფერი იციან ხოლმე ამის შესახებ და ან იციან და რაღაც შიში აქვთ და არ იყენებენ შესაძლებლობებს. ზოგადად ადგილობრივი თვით მართლობა და მოქალაქეები რამდენად ახლოს არიან დღეს ერთმანეთთან? დავიწყებ ზოგადად ადგილობრივი თვითმართველობის და მოქალაქის როლი. ჩვენ ვიცით პოლიტიკურად და ამ ხელისუფლების ამ შტოს მნიშვნელობა რა თქმა უნდა გადის იქ, სადაც ჩვენ ნათლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ადგილობრივი თვითმართველობა ყველაზე ახლოს მდგომი ხელისუფლებაა მოქალაქეებთან. რა თქმა უნდა, ჩვენ და მინდა პირდაპირ გიპასუხოთ ამ კითხვაზე, როდესაც გარკვეული კვლევები ჩავატარეთ იმ პროგრამებზე, სოციალურ ნაწილში ეს ეხება თუნდაც ბინათ მესაკუთრეთ და ინფრასტრუქტურის განვითარების ნაწილს და იმ სერვისებს, რომელსაც თავაზობს ადგილობრივი თვითმართველობა მოქალაქეებს, ინფორმირების პროცენტული მაჩვენებელი საკმაოდ დაბალი იყო. Ну, შეიძლება სოციალურ თემატიკასთან შედარებით მეტი იყო, მაგრამ ინფრასტრუქტურულ ნაწილში შედარებით ნაკლები. ანუ ჩვენი მთავარი მიზანი სწორედ ეგ არის, რომ მოსახლეობის მაქსიმალური ინფორმირების გზით მივახციოთ გარკვეულ კოლაბორაციას, რომელიც უნდა შედგეს თვითმართველობასა და მოქალაქეებს შორის. და ჩვენი მიზანი სწორედ ეგ არის, საინფორმაციო კამპანიები და თქვენ ახალგაზრდებზე დასვით კითხვა, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ნაწილი არის ახალგაზრდური პოლიტიკის აქტივიზაცია და აი 23-ში ჩვენ საკრებულოზე გაგვაქვს ახალგაზრდური პოლიტიკის მუნიციპალური სტრატეგიის დოკუმენტი, რომელიც ერთგვარი სახელმძღვანელო იქნება ახალგაზრდური პოლიტიკის აქტივიზაციის. შემდეგ ამ პროცესს მიეკუთვნება სამოქმედო გეგმები და ეს სამოქმედო გეგმები გადაითარგმება უკვე ადგილობრივი ბიუჯეტის ნაწილში. ამიტომ ჩვენთვის ყველაზე მთავარია მოქალაქე იყოს ინფორმირებული იმ სერვისებზე, რომელსაც თავაზობს ადგილობრივი თვითმართველობა. რომ არა პოლიტიკოსი და ექიმი, ვინ იქნებოდეთ? Ну, რომ არა პოლიტიკოსი და ექიმი, ხო, არ განიხილავთ ხარა იმის გონებაში? Ну, ექიმობას როგორც ასეთი არ განვიხილავ, იმიტომ რომ ექიმობის გარეშე ჩემი ცხოვრება წარმოუდგენელია, იმიტომ რომ იმდენად მიყვარს ეს პროფესია და იმდენად პატივს ცემ ამ პროფესიას, რომ რა თქმა უნდა წარმოუდგენელია ჩემთვის. პოლიტიკა ეს არის შესაძლებლობა, კიდე ერთხელ ვიმეორებ, ვიდგე მოქალაქეების ინტერესების ადარაჯოზე და ვიდგე მოქალაქეების ინტერესების გახმოვანებაზე თუ იმ საკითხების მოგვარებაზე, რომელიც მათ აწუხებს. ანუ სხვა ვარიანტს მაინც არ განვიხილავ. სხვა ვარიანტს ამ ეტაპზე არ. სიმღერა არ გენატრება. სიმღერა როგორ არ მენატრება? მე სათნოები ხო არ ხინავთ მაინც? არა, ნუ ეხა ეგ უფრო პროფესიული საკითხია ნანა და თუ პროფესიულად ავიღებ ნამდვილად. არა, ზოგადად ვამბობ, რადგან ადამიანები ვართ და ცდება ხო რაღაც თერაპიები. ღიღირებთ. მეგობრებთან, ახლობლებთან. სად შეიძლება თქვენი მოსმენა? მე თქვენ გამომგზავნეთ ერთ ჩანაწერს, რომელსაც შეგიძლიათ მოусმინოთ. შემდეგ ოღონდ არ გავავრცელოთ ამის პირობას თუმცა. შეგიძლიათ მინდოთ, რომ არ გავავრცელებ, მაგრამ არ იქნება ეს ისეთი ნამღერი, რომ გავრცელება დანაშაული იყოს. ხო, არა, ნუ ანუ ამ კუთხით არ მივდივართ, ხო? მე შემიძლია მოგაწოდოთ ერთი ნამღერი უბრალოდ მე უკვე გავასაჯაროთ. თუმცა არის ასეთ დამოკიდებულება. თქვენ ეს ეთერში გავასაჯაროთ, თუ მოგეწონებათ, მე ერთად გავასაჯაროთ. კეთილი და პატიოსანი, ჯერ გამომიგზავნით, განვიხილავთ საბჭოზე და შემდგომ მომდევნო ეთერისთვის გავავრცელებ. მომდევნო ეთერისთვის თუ მოეწონება საბჭოს და მეგატივს, მზადავარ რომ გავავრცელოთ. ну эксклюзивით ასე ვიჩუქეთ თავხედურად, ხო? ბატონო ირაკლი, მაინც ხო პოლიტიკოსობა არ აქვს მნიშვნელობა, რამდენი წლის არის პოლიტიკოსი, ახალგაზრდა არ არის ახალგაზრდა, მეც ასოცირდება რაღაც სიმკაცრესთან, ხო, შეუვალობასთან, გულღრძელობასთან, აი მე როგორც მიყვარს ხოლმე ეს სიტყვა. სინამდვილეში როგორები ხართ ეს პოლიტიკოსები? ну, а ვიცი, ხა, გაჩნია პოლიტიკასთან პოლიტიკურ ჯგუფს რა, а ვიცი, ხა, თუ პირადად თქვენს თავი დაახასიათებს, იდეოლოგიაც იდეოლოგიაც ხალხს უწყობს, შეიძლება უფრო მეტად აგრესიული იყოს, ხო? თქვენი თავი დაახასიათეთ. ნაკლებად აგრესიულები ვართ, ზოგადად ლიბერალური უფრო აიქეთ მდგომი
ნაწილი, უფრო მეტად აგრესიული შეიძლება იყოს ცენტრისკენ მდგომი პოლიტიკური იდეოლოგია, შედარებით კიდე უფრო აგრესიული შეიძლება იყოს იქეთ უფრო მკაცრი თქვათ თეოკრატიული და ავტორიტარული იდეოლოგია. ავტორიტარული იდეოლოგია. არიცი, ალბათ ჩემი ხასიათი მე კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია ის, რომ ზოგადად პოლიტიკა არის ხელოვნება, სადაც მონაწილეობს სიტყვა და სადაც მონაწილეობს ადამიანები, რომელსაც აქვს თავისი მოსაზრებები და ეს მოსაზრებები მნიშვნელოვანია იქნეს შეჯერებული და აი ამ დისკუსიის და პოზიციების შეჯერებით მივიღოთ გადაწყვეტილებები. ამიტომ დემოკრატიის პრინციპი ზუსტად ეგ არის რა, რომ აი სხვაგვარად დემოკრატია არ იმართება. სხვაგვარად დემოკრატია ვერ იქნება, ასე რომ ვთქვათ, ვერ იმუშავებს. სხვაგვარად დემოკრატია არ მუშაობს. ამიტომ მნიშვნელოვანია განსხვავებული პოზიციების მოსმენა, კრიტიკის მოსმენა მათ შორის, მიმღებლობა კრიტიკის მიმართ და ამაზე უკუკავშირი, რა თქმა უნდა, ყოველთვის არ უნდა იყოს რაღაცა პოზიციონირება და პოზაში ჩადგომა. კარგით, ნახეთ, ბოლო ერთი წლის განმავლობაში ან შესაძლოა ცოტა მეტი აქტიურად დაიწყა საკრებულო სტომებზე სიარული და ესე ველოდები ხოლმე სხვათა შორის გაფაციცებით თვის ბოლო ოთხშაბათს, ხო? თუ რაღაც არ მოხდა და დღის წესრიგი არ შეიცვალა და რაღაც კატაკლიზმები არ იჩინა თავი, ესე რეალობაში გვაქვს თვის ბოლო ოთხშაბათი დღე, ხო? კი ბატონო, ანუ ფაქტურად მოგვიახლოვდა საკრებულოს ხდომაც. და არაერთგზის შემიჩნევი, რომ არ აქვს მნიშვნელობა, რა ხდება ზოგადად საკრებულოს ხდომებზე, ეს იქნება ოპოზიცია, რომელიც ახლა ხაზს დაუბრუნდა საკრებულოს, თუ ზოგადად თქვენი თანაპარტიელი ყოველთვის ინარჩუნებთ ხოლმე სიმშვიდეს. ეს თქვენი ბუნებით, ბრძანდებით, ასეთი მშვიდი ადამიანი და თქვენი მწყობრიდან გამოყვანა ფაქტურად შეუძლებელია, თუ გამოგიმუშავდათ ეს ყველაფერი დროთა განმავლობაში? აი, როგორ ინარჩუნებთ მაგალითად სიმშვიდეს? ზოგადად მშვიდი ვარ პროცესების მიმართ, მათ შორის, როდესაც ამას მოითხოს ის პასუხისმგებლობა, რომელიც მე მოქალაქეებმა მომანიჭა. ამიტომ აგრესიის, რაღაცა დესტრუქციის და აი ამ პროცესების ადგილი პოლიტიკაში არ არის, ყოველთვის ვამბობ. ამიტომ ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კრიტიკის და განსხვავებული აზრის მიმართ მიმღებლობა უნდა გამოჩნდეს და თუ ჩვენ ამას აგრესიით დავხვდებით და რაღაცა გადმოვიტანთ თუნდაც რაღაცა პირად სივრცეებზე, ეს ძალიან ცუდად აისახება და საზოგადოებას და მოქალაქეებს ეს არასდროს არ აინტერესებს პირიქით. და ადამიანი ყოველთვის და ადამიანები ყოველთვის ელიან, მათ შორის საჯარო პირებისგან კონკრეტულ გადაწყვეტილებებს, რომელიც მათზე აისახება. ამიტომ არავის არ აინტერესებს რაღაც აგრესია, დესტრუქცია, თუნდაც შეურაცხყოფა. ამის ადგილი ზოგადად პოლიტიკაში არ არის და მე ვფიქრობ ეს ის პროცესია, ის სფეროა, რომელშიც აბსოლუტურად ემოცია უნდა იყოს დაცლილი. თუმცა ემოციები. თუმცა ემოციის გარეშე ვერ მიიღებ იმ გადაწყვეტილებებს და ემოციების გარეშე ვერ აღიქვამ იმ საკითხების სენსიტივობას, რომელიც თქვა შეიძლება იდგეს ადამიანების წინაშე. კარგით, როგორც პოლიტიკოსი. ემოციის გარეშე ალბათ ვერ. როგორც პოლიტიკოსი ირაკლისგან რაღაც ისა თუ ის რჩევები მივიღეთ, რა უნდა გავთიშოთ და როდი შეიძლება წამოიწიოთ ჩვენს სულიერებაში სენსიტიურობა? ვარყოფით ემოციებზე. კი ბატონო, ახლა მედიკოსი ირაკლი რჩევებს მოგცემს, რა არის უტყვარი ფორმულა, რომელიც ჩვენ შეიძლება გამოვიყენოთ ყოველდღიურ რეჟიმში, რომ გავუძლოთ სტრესს, გავუძლოთ უარყოფით მოვლენებს, რომელიც დაგვიგროვდა რატომღაც და როგორ უნდა ვიყოთ პროდუქტიულები და ბედნიერები იმ დროში, როცა ახლა ვართ? Ну, როგორც ექიმი პირველ რიგში ალბათ ჯანმრთელობა, როგორც ერთ-ერთი განმარტება არის ადამიანის სოციალური და ფსიქოლოგიური მდგომარეობის ერთობლიობა, ხო? და მათ შორის ფიზიოლოგია ნიშნავს ნორმალურ მდგომარეობას. აი ყველაზე მთავარია ალბათ ცხოვრების წესი და როდესაც მეცნიერულ დონეზე ჩვენ მივდივართ რაღაცა დასკვნებამდე, აქ თავარია ცხოვრების წესი, რეჟიმი იყოს დაცული, რა თქმა უნდა. ეს ეხება იგივე კვების რეჟიმს, ემოციურ დატვირთვას, სტრესულ მდგომარეობებს და რაც შეიძლება პირველ რიგში, როგორც ექიმი, ყველა ადამიანს ურჩევდი, რომ მაქსიმალურად იყოს
რეჟიმში, ეს არის კვებითი რეჟიმი, აქტიური ცხოვრებით ცხოვრება არის მნიშვნელოვანი, სპორტული დატვირთვა მათ შორის და არა გადატვირთვა, იმიტომ რომ ყოველთვის არის ხოლმე, როდესაც აქტიური სპორტსმენები მაგალითად ანებებს თავს სპორტულ ცხოვრებას, იქ გარკვეული სახის პრობლემები იქნება. ამიტომ მნიშვნელოვანია ყველაფერი იყოს აბსოლუტურად რაციონალურად გადანაწილებული და ერთმანეთთან დაკავშირებული. რეჟიმული კვება, სპორტული ცხოვრებაც, აქტიობაც, მათ შორის ფსიქოლოგიური და ასე შემდეგ. უკეთ რეცეპტიც დაგვიტოვეთ და ალბათ ბედნიერება უფრო დიდი დოზით, ხო? და ბედნიერება, რა თქმა უნდა, ყველაფერს მოაქვს ბედნიერება და დადებითი ემოციები და ყოველთვის უნდა ვეძებოთ რაღაცა ყველაფრიდან დადებითი. იმიტომ რომ სხვა და ეს პირველ რიგში ეხება ურთიერთობებს და ადამიანებს შორის კავშირს, იმიტომ რომ ადამიანებიც და სოციუმიც მოქმედებს გარკვეულ ემოციებზე და ამ ნაწილზეც, როდესაც ჩვენ ამ ვარყოფითი ნაწილისგან, თუნდაც რაღაცა კრიტიკისგან, რაღაცეებისგან დავიცლებით, უფრო მეტად ვიქნებით ბედნიერები. ასე რომ გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას და მეტი კარგი ამბების გაგებას. დიდი მადლობა. სასიამოვნო იყო თქვენი სტუმრობა. ველოდები კომპოზიციას, შემდგომ იქნება როგორც განშჯა, განხილვა და სავარაუდოდ საკრებულოს ხდომაზე უკვე განაჩენიც უნდა იყოს გამოტანილი. რა ბედიელოდები თქვენს კომპოზიციაში? საკრებულოს ხდომაზე მოგავა საჯარო. არა, გაგანდოთ იქ მხოლოდ და მხოლოდ. მოკლედ, ბედნიერ დღეს გისურვებთ ჯანმრთელობას და უკეთეს გარემოს ვისურვებთ, მეტი შანყვანის და მეტი სიყვარულის და მეტი ფერებით. დაგემშვიდობებით ბატონო ირაკლინ ახონძეს. ძვირფასო ტელემოყურებლებო, ჩემი სტუმარი გახდათ ქუთაისის საკრებულოს თავმჯდომარე ბატონი ირაკლი შენგელია. დღეისათვის უნდა დაგემშვიდობოთ და გითხრათ, რომ ეს გადაცემა შუადღე ქუთაისშია და შეგეძლიათ გვიყუროთ ორშაბათიდან პარასკევამდე. ამჯერად კი დაგიტოვებთ კომპოზიციას, რომელიც ბატონმა თაზო მონიავამ გადაცემაში ერთ-ერთ სტუმრობის დროს შეასრულა. თქვენ შეგიძლიათ მოისმინოთ და შემდგომ მას მოსდევს დაგდაგანი კომპოზიციით ყველაფერი გაივლის. უკეთესი დღის იმედით, გემშვიდობებით ხვალამდე ნახვამდის.